მადლობა. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ მე და გიორგი შორის ლექტორისა და სტუდენტის ურთიერთობა ძალიან დიდი ხანია დასრულდა და მაშინაც კი თქვენ უკვე ატკობთ, რომ გიორგი არის ადამიანი, რომლისგანაც მაშინაც და ეხლაც მე უფრო მეც ვსწავლობ. აქედან გამომდინარე, იმედია გაგიკვირდათ კიდევაც, იმიტომ რომ შემჩნიეთ, რომ ალბათ არანაირი ასაკობრივი საფუძველი არ უნდა იყოს იმისთვის, რომ მე ვიყო გიორგის ჩვენ ახალგაზრდა ლექტორები ხო? რაც შეეხება თვითონ საკითხს, სარჩელის ამგრძალავი ღონისძიებები. მე ვულტინასთან მინდა გითხრათ, რომ მე არ ვისაუბრებ პრაქტიკაზე, რომელზე პრაქტიკას არ ვიცნობ. და რაც მოვიკითხე მე სხვა ჩემ კოლეგებთან, მსგავსი პრაქტიკა საქართველოში არ არსებობს. ამიტომ ჩემ პრეზენტაციაში იქნება რამოდენიმე საერთაშორისო პრაქტიკიდან მაგალითი მოყვანილი, იმისთვის რომ რაღაც ტენდენციები დავინახოთ, თუმცა მე შევეცდები რომ რაღაც სცენარი განვიხილოთ, სადაც საქართველო იქნება ამა თუ იმ კუთხით ჩართული, ასე ვთქვათ, მონაწილე შესაძლო სარჩელის ამგრძალავ ღონისძიებებთან დაკავშირებით. სარჩელის ამგრძალავი ღონისძიებები წარმოიჭრება მხოლოდ მაშინ, როდესაც არის ეგრეთ წოდებული პარალელური პროცესი, ანუ როდესაც ორ სხვადასხვა სასამართლოში ერთი და იგივე მხარეებს შორის, ერთი და იგივე საკითხზე, ერთი და იგივე საფუძვლიდან გამომდინარე მიმდინარეობს დავა. როდესაც ეს დავა მიმდინარეობს ორ სასამართლოში, ამის რეგულირების გარკვეული მექანიზმები არსებობს. ეს შეიძლება იყოს ორმხრივი შეთანხმებები, ეს შეიძლება იყოს მრავალმხრივი შეთანხმებები. გიორგი მახსენა ბრიუსელის კონვენცია, რომელიც ამ საკითხს ეხება და არეგულირებს, ამიტომ გარკვეულ წილად ამის მარეგულირებელი მექანიზმი, რომელი სასამართლო რა წესით უნდა იყოს კომპეტენტური, ეს ლისპენდენსის წესები და ასე შემდეგ არსებობს. თუმცა იგივე ის ბრიუსელის კონვენცია შეიცავს გამონაკლეს, ეს არის პირველი მუხლის მეორე ნაწილი, რომელიც ამბობს, რომ ამ კონვენცია არ ვრცელდება არბიტრაჟთან მიმართებულ საკითხებზე. ანუ იქ სადაც დავა, თუ კი დავა მიმდინარეობს არბიტრაჟში და სასამართლოში, ამას კონვენციის რეჟიმი არ მოიცავს. შესაბამისად, ასე ვთქვათ, გამიჯნული რჩება სასამართლო და საარბიტრაჟო წარმოებები, როგორც თავისი იურისდიქციის, ისე თავისი ცნობა აღსრულების რეჟიმით, აქ მოყვანილი არის კიდევაც ციტირება. ამის საფუძველი რა არის? თუნდაც იმისა, რომ გამოყოფილია არბიტრაჟი ცალკე და არ განიხილება იმ ერთობლივი იგივე ბრიუსელის კონვენციის რეჟიმში. ეს არის არბიტრაჟის ის მთავარი თავისებურება, რაც არის, რომ არბიტრაჟი ეფუძნება მხარეთა შეთანხმებას. ანუ არბიტრაჟის იურისდიქცია გამომდინარეობს არანაირი სუვერენიტეტიდან, მხოლოდ ერთადერთი სუვერენიტეტი არის მხარეთა შეთანხმება და მხარეთა ნების ავტონომია. ეხლა შეიძლება დაისვას კითხვა, რომ ანუ როცა ვსაუბრობთ არბიტრაჟზე, ესე იგი მხარეები შეთანხმდნენ არბიტრაჟზე. მაშინ რაღაცა მიდიან სასამართლოში, ანუ საერთოდ რატო წარმოშობა ეს საკითხი, რომ არის არბიტრაჟი და კიდევ ის ვინ შეთანხმდა არბიტრაჟზე და ხომ მიდის სასამართლოში, ხო? ამას მიზეზი, პირველი ორი მიზეზი იგივეა, რა მიზეზითაც შეიძლება ადამიანმა წარმოიწყოს სხვა სასამართლო წარმოება, შეიძლება იყოს ტაქტიკის ნაწილი, გაჭიანურება საარბიტრაჟო წარმოების, როგორ დაიწყო სხვაგან, დაიწყო არბიტრაჟი და ხომ უნდა რომ გააჭიანოს და დამტებით საკითხი წამოჭრა, სამტომ მიდის სასამართლოში. ეს შეიძლება იყოს ფორუმ შოპინგი, ანუ უბრალოდ უკეთ უფრო აწყობთ ეს სხვა სისტემაზე, თუნდაც სასამართლო ნაში იმ პროექტშება სხვა გამოყენებადი სამართალი იყოს, ან როგორც პროცესუალური, ისე მატერიალური სამართალი შეიძლება იქ სხვა იქნას დადგენილი, რომ იყოს. ამიტომ ესეც შეიძლება იყოს მიზეზი და მესამე მიზეზი შეიძლება იყოს ძალიან გულწრფელი, ასე ვთქვათ, ინტერესი მხარისა, რომ მას მიეშთეს, რომ არ არსებობს არბიტრაჟი შეთანხმება და რატომ უნდა წავიდეს არბიტრაჟში, ხო? ანუ უნდა სასამართლოში მიმართო და არა არბიტრაჟში. ეხლა როგორც ვთქვი, ასე ვთქვათ, ეს შეიძლება ერთიანი რეჟიმი არ არსებობს ამ ურთიერთობების მოწესრიგებისა, მაგრამ სანამ გადავიდოდეთ უშუალოდ სარჩელის ამგრძალავ ღონისძიებებზე, მე მინდა ზოგადად რამოდენიმე მუხლი შევხედოთ, რამოდენიმე მუხს, რომელიც ამ კომპეტენციის, სასამართლოსა და არბიტრაჟის კომპეტენციას იმ არეგულირებს და ეხება. პირველი, ჩვენ ყურებთ, რა თქმა უნდა, ეს ნიუ-იორკის კონვენცია, რომელიც არაერთხელ იქნა დღეს ნახსენები. ნიუ-იორკის კონვენცია, მართალია კონვენციის სახელი ამბობს ეს კონვენცია გადაწყვეტილებების ცნობასა და აღსრულებაზე, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულება ამ კონვენციის არის, რომ ის ძალას აძლევს არბიტრაჟო შეთანხმებებს.
ეს ძალიან ლოგიკურია, იმიტომ რომ თუ კი საარსებო საარბიტრო შეთანხმება და მხარე წავიდა სასამართლოში და არანაირი მექანიზმი არ არსებობს, რომ ახსრულდეს საარბიტრო შეთანხმება, ვერასდროს ვერ მიხვა შენ გადაწყვეტილებამდე, ანუ გადაწყვეტილება ვერასდროს ვერ გექნება. ამიტომ ანალოგიურად მნიშვნელოვანია მეორე მუხლი ნიუ-იორკის კონვენციისა, რომელიც სწორედ აი ახსრულებადობის ძალას ანიჭებს საარბიტრო შეთანხმებას და ამბობს, რომ როდესაც ეროვნულ სასამართლოს მიმართავს მხარე იმ დავის შესახებ, რომელზედაც მხარეთა შორის არსებობს საარბიტრაჟო შეთანხმება, ეს სასამართლო ვალდებულია მხარე მიმართოს არბიტრაჟს, ეს პოზიტიური ვალდებულება სასამართლოსი მიმართოს მხარე არბიტრაჟში. ნიუ-იორკის კონვენციის თან ერთად მე გვერდით მიუწერე ანალოგიური დებულებები ჩვენი არბიტრაჟის შესახებ კანონისა, რომელიც ესადაგება შესაბამის მუხლს. მაგრამ ყურადღება გავამახვილოთ იმაზე, რაც შემდეგ მოდის. ანუ ეს ვალდებულება არსებობს გარდა იმ შემთხვევისა, თუ კი სასამართლო აღმოაჩენს, რომ ეს შეთანხმება არის, ну, ბათილი ან არ არსებული. ანუ უკვე იჭრება კითხვა, რომ არა, აქ საუბარია, რომ სასამართლო ვალდებულია ერთ-ერთი მხარის თხოვნით მიმართოს მხარეები არბიტრაჟში გარდა იმ შემთხვევისა, თუ კი აღმოაჩენს, რომ ეს შეთანხმება არის ბათილი. ანუ იჭრება კითხვა, ვინ უნდა გადაწყვეტოს ეს საკითხი? სასამართლო განიხილავს თუ არა ამას იმ ეტაპზე, როდესაც მეორე მხარე მიმართავს? და მეორე კითხვა, თუ კი განიხილავს, რა დოზით განიხილავს? შეიძლება ეს განიხილოს აი რასაც ეძახიან პრიმა ფეიშა, ანუ ერთი შეხედვით არსებობს ქაღალდზე არბიტრაჟის შეთანხმება. ვсё, მიმართავ არბიტრაჟში. თუ სრულად და ძირეულად განიხილოს და მერე მიმართავს არბიტრაჟში. ახლა ცალსახა პასუხი ამაზე კონვენციაში არ არის. მე მინდა თქვენი ყურადღება მიმართოს შემდეგ უნიშნავენეს მუხს ნიუ-იორკის კონვენციისა, ეს არის მეხუთე მუხლი, რომელიც ცნობ აღსრულებას ეხება და ჩამოთვლილია ამონწურავი საფუძვლები და აქედან ორ ის, რომელიც უფრო მუქათ არის, აი საფუძვლებზე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება. ანუ ნიუ-იორკის კონვენციის მიხედვით საარბიტრაჟო გადაწყვეტილების ცნობასა და აღსრულებაზე უარის საფუძველი შეიძლება იყოს საარბიტრაჟო შეთანხმების ან ბათილობა, ან მეორეს მხრივ თუ კი გადაწყვეტილებას ცდილდება კომპეტენციის ფარგლებს. ანუ კომპეტენციას თავისთავად ეხება უკვე ცნობა აღსრულების რეჟიმიც. ანუ ახლა რომ დავფიქრეთ, გამოდის რომ ნიუ-იორკის კონვენცია უკვე თავად მოიაზრებს იმას, რომ შეიძლება არბიტრაჟმა განაგრძოს წარმოება იმის და მიუხედავად რომ არ ქონდეს კომპეტენციები, სხვანაირად ვერ მიიღებს ეს გადაწყვეტილებას, რომელიც მე რომელსაც მე შეიძლება უარი უთხრა სასამართლო ცნობა აღსრულებაზე, ხო? ანუ აი თუ ამ ლოგიკით მიყვებით, აღიარებს ნიუ-იორკის კონვენცია შეიძლება ითქვას ამ კომპეტენციას არბიტრაჟისა, რომ თავად იბჟელოს თავის კომპეტენციაზე და მხოლოდ შემდგომ, ასე ვთქვათ, ცნობა აღსრულების ეტაპზე უკვე სასამართლომ შეხედოს მის კომპეტენციას. ეს ასე ვთქვათ ღია ნაწილი კონვენციისა, რომ პირდაპირ არ ადგენს არბიტრაჟის კომპეტენციას, თვითონ იმსჯელოს თავის კომპეტენციაზე, უკვე აღმოფხრულ იქნა მოდელურ კანონში, მუნიციპალის მოდელურ კანონში. შემდეგ მუხლზე თუ გადავალთ, ეს არის ჩვენი კანონის მე-16 მუხლი, რომელიც ესადაგება მოდელური კანონის მე-16 მუხლს, რომელიც ამბობს, რომ პირდაპირ პირველ ნაწილში ამბობს, რომ არბიტრაჟს აქვს კომპეტენცია, უფლებამოსილება მიიღოს დადგენილება თავისი კომპეტენციის შესახებ და რა ძალიან მნიშვნელოვანია საარბიტრაჟო შეთანხმების არსებობის თუ ნამდვილობის ჩათვლით. ანუ არსებობაზე და ნამდვილობაზეც თვითონ აქვს არბიტრაჟს უფლებამოსილება თავად იმსჯელოს. თუმცა აქაც არის კითხვა, გამორიცხავს კი ეს იმას, რომ სასამართლოსაც შეუძლია იმსჯელოს. ანუ ეს ადგენს ერთის მხრივ არბიტრაჟის უფლებამოსილებას იმსჯელოს, მაგრამ არის ის ერთადერთი, ვისაც ამ ეტაპზე შეუძლია იმსჯელოს, თუ სასამართლოსაც შეუძლია იმსჯელოს. აქაც მიდგომები განსხვავდება, ამას ეძახიან ამ კომპეტენციის ნეგატიურ პრინციპს. ანუ მაგალითად საფრანგეთი პირდაპირ ამბობს, რომ აღიარებს ამ ნეგატიურ პრინციპს, რომ ანუ ექსკლუზიურად არბიტრაჟ შეუძლია ამ ეტაპზე იმსჯელოს თავისი კომპეტენციის შესახებ. ანუ პირველი ხმის უფლება ეკუთვნის არბიტრაჟს. ჩვენ კანონს რომ მიუყვეთ, შევხედავთ, რომ სტრუქტურა არის შემდეგი: ადგენს რომ არბიტრაჟს არ აქვს ეს უფლებამოსილება, თუ კი არბიტრაჟმა გამოიტანა ეს გადაწყვეტილება თავისი უფლებამოსილების შესახებ, მხარეს შეუძლია გაასაჩივროს ეს სასამართლოში და სასამართლო უკვე 30 დღეში თუ არ ვცდები, ხო? არა, 30 დღეში გაასაჩივროს და სასამართლო 14 დღეში მიიღოს ეს გადაწყვეტილებას ამ საკითხზე. ეხლა ამის ხარეს შეუძლია გაასაჩივროს, კი, საარბიტრაჟის მიერ კომპეტენციაზე გადაწყვეტილების გამოტანა 30 დღეში. ეს ჩემი საზრით ძალიან სწორი მიდგომაა, იმიტომ რომ
თუ კი ხარ ამას ასაჩივრებს, ჯობი ამ ეტაპზე გასაჩივროს და თუ ის ასამართლო იყოს, რომ არ აქვს კომპეტენცია და წინასწარეწოდინებად, ვიდრე თქვა ბოლომდე მიუყვა და მე აღმოჩნდეს, რომ არ არსებობს არბიტრის შეთანხმება. მაგრამ ასე მარტივად არ არის ყველაფერი და მე მინდერხა გამიხილოთ აი ეს საკითხი, რასაც ქვია რა ჭრილში დგება ამ საჭირო საწინააღმდეგო ამ კრძალავი ღონისძიებების საჭიროება. ეს არის ნუ სცენარი არის შემდეგი, რომ ხარ არსებობს ხარ ნუ აქ მოიაზრება, რომ არის სახეზე არის ყოველ შემთხვევაში საარბიტრო შეთანხმება მხარეთა შორის, მოსარჩელე მიმართავს არბიტრაჟს. მოპასუხე საპასუხოდ მიდის უცხო ქვეყნის სასამართლოში. სარჩელის ამკრძალავ ანთაისუთინ ჯანქშენებს და რაც ეძახეთ ჩვენ ამათთან მიმართებაში არის რამოდენიმე კითხვა წამოიჭრება. ანუ რა უნდა ქნას ერთის მხრივ მოსარჩელე? უნდა მიმართოს მოსარჩელემ არბიტრაჟს და რაზე უნდა მიმართოს არბიტრაჟს? შეუძლია თუ არბიტრაჟს გამოსცეს ესეთი ღონისძიება და აუკრძალოს მეორე მხარეს სასამართლოში წასვლა? უნდა მიმართოს უცხო სასამართლოს, უცხო ქვეყნის სასამართლოს? უნდა მიმართოს არბიტრაჟი, სადაც ხო არსებობს ცნება, არბიტრაჟი სადაც მიმდინარეობს სით, ანუ ადგილი, არბიტრაჟის ადგილი. ეს არის ასე ვთქვათ, ის ცირთადე ადგილი განსაზღვრავს იმ სამართალს, რომლის რეჟიმშიც ხორცელდება არბიტრაჟი, ხო? ანუ მიმართოს თუ მიმართოს აი არბიტრაჟის ადგილის სასამართლოს, რომ იმან აუკრძალოს მხარეს სხვა სასამართლოში წასვლა. ანუ შემდეგ სლაიდზე მე მინდა დავყვო ეს ანთაისუთინ ჯანქშენების სამი პრინციპი, სამ ნაწილად. ანუ პირველი ეს არის წმინდა ანთაისუთ ინჯანქშენი, რომლის მიზანია საარბიტრაჟო შეთანხმების დაცვა და აღსრულება. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ როდესაც მხარეს მიმართავს არბიტრაჟს და მეორე მხარე წავიდა სასამართლოში, მხარე მოსარჩელე მხარე, რომლის ინტერესშია, რომ წავიდეს არბიტრაჟში, მიმართავს სასამართლოს, რომ აუგრძალოს მხარეს მეორე სასამართლოში წასვლა, იმიტომ რომ არსებობს არბიტრაჟის შეთანხმება. ანუ ნახეთ, ერთ სასამართლოს მიმართავს, რომ მხარეს აუგრძალოს მეორე სასამართლოში წასვლა. მეორე სასამართლოს მიმართავს, თავის სასამართლოს მიმართავს, როგორც წესი არ თქვა შეუძლია თუ არა, ის რა ქვია, შეიძლება პირდაპირ სასამართლოს, ციტის სასამართლოს, ხო, მიმართავს. მეორე შემთხვევა არის, რომ ხო, აი სასამართლო ერთი, ესე იგი მეორე არის, როდესაც მეორე შემთხვევა არის, ანუ ეს არის არბიტრაჟის შეთანხმების დაცვაზე ორიენტირებული. პირველად რაზეც თქვი. ეხა მოპასუხემ რა შეიძლება ქნას, ხო? შეუძლია თუ არა მოპასუხეს მიმართოს სასამართლოს და აუკრძალოს მხარეს არბიტრაჟში წასვლა. იმიტომ რომ ისინი რა არსებობს არბიტრაჟის შეთანხმება. ანუ ამას უკვე ანთაი arbitration injunction, რასაც თქვენი კითხვა იყო, რომ შეუძლია თუ არა საქართველოს სასამართლოს გამოცემ მსგავსი მსგავსი ღონისძიება. ეხლა აქვე ვახსენებ, რომ ანთაი suit injunction-ების ან ამგრძალავი ღონისძიებების მთავარი მახასიათებელი არის, როგორც წესი, ისინი მიმართულია მხოლოდ მხარისადმი და არა სასამართლოსადმი. ან მხოლოდ მხარისადმი არის მიმართულია, არა სასამართლოსადმი. არის განმონაკლისი შემთხვევა, როდესაც და ჩვენ ნახავთ, რომ როდესაც შეება სასამართლომ არბიტრაჟს აუგზავოს და არა მხარეს წავიდეს არბიტრაჟში, მაგრამ არბიტრაჟს აუგზავოს. აი ნახავთ, სადაც რა ეფექტი შეიძლება ქონდეს ეგეთ აგზავას, ხო? აქვს თუ ასეთ რაიმე ეფექტი ამას არბიტრაჟის კომპეტენციაზე და იურისდიქციაზე. ერთი საქმე იყო საერთოდ შეცვალა ეს ფაქტი. ზუსტად მასე მოიქცა სასამართლო აუგზავებდა დაპირისპირებას გამოსაინტერესებს arbitration injunction-ი და ჰაგაში გადაიტანა arbitration-მა თავის სიტი. ანუ უნისიტალის დასაბეთი იყო ad hoc arbitration-ი კონსინგაპურში თუ რომელიღაც ფილიპინებით რაღაც მაქონანიში. თქვენ შემთხვევით ეს თუ არის სალიმის საქმე რა სხვა? ხო, აი ეს მსგავსი სიტუაცია იყო, თუმცა იქ ადგილის სიტი არ შეუძლია, უბრალოდ venue შეცვალა და არა სიტი, ეს კიდე სხვა არის. ხო, მაგრამ იყო ზუსტად იგივე შემთხვევა, რომ აუგზავა არბიტრაჟს და ჩვენ ნახავთ მაგ საქმესაც. და ბოლო შემთხვევა არის, თუ შეუძლია თუ რა მოსარჩელეს წავიდეს და სასამართლოს კი არ მიმართოს, არამედ მიმართოს არბიტრაჟს. რომ არბიტრაჟმა გამოსცეს
ხარეს აუგზავს არბიტრაჟმა აუგზავოს მხარეს სასამართლოში წასვლა. ანუ არბიტრაჟის მიერ არბიტრაჟამდე აქვს კომპეტენცია გამოსცეს ანთაი ხო და ახსულება რამდენ შეიძლება მოხდეს ამისი. თქვენი კითხვა რაც იყო რომ რატო პირდაპირ იმ სასამართლოს არ მიმართოს, იმ სასამართლოს უნდა მიმართოს. ოღონდ არა ანთაი სიუჯნიერჩი იქ უკვე შესულია იქ მერეთოს არბიტრაჟში მივდივარ და გიორგი შეიტანა სარჩელი ვთქვათ არ ვიცი გერმანიის სასამართლოში. შენ უკვე შეტანილი გაქვს გერმანიისა, მე იქ უნდა დავიცვა თავისედაც, ანუ იქ უნდა გავხდე მხარე, დავაყენო ჩელენჯი, ანუ იქ უნდა ვთქვა, რომ არსებობს არბიტრაჟი, ამაზე ვისა ნახავთ მე, რომ გარდა ანთისუდინ ჯანქშენისა, მანამდე წესით უნდა მიიღოს სხვა ზომები მხარემ, ხო? სადაც შენ მიჩივლე, მე იქ უნდა დავაყენო იურიდიქციის ჩელენჯი, ანუ უნდა ვთქვა, რომ არ აქვს სასამართლოს კომპეტენცია იმ სასამართლოში თავისთავად. უბრალოდ სხვა სასამართლოს შეუძლია თორემ თხოვოს, რომ აუგზავოს მხარეს იმ სასამართლოში არ წასვლა. აი ხა კონკრეტულად ხა ძალიან ისე რომ არ გამ სათითაოდ მიიყოთ თითოეულ შემთხვევას. ეს არის პირველი შემთხვევა ნინოს თორ შემდეგი სლაიდი გაუშვას. ანუ პირველი არის ის შემთხვევა, როდესაც მხარე მიმართავს ერთ სასამართლოს, რომ აუგზავოს მხარეს მეორე მხარეს სხვა სასამართლოში წასვლა. მაგალითად მე შევიტანე სარჩელი, ისე მაგალითზე რომ წავიდეთ არბიტრაჟ სარჩელი შევიტანე, არბიტრაჟ ადგილი ვთქვათ არის სასამართლო, გიორგი წავიდა გერმანიის სასამართლოში და შემიძლია თუ არა მე საქართველოს სასამართლოს ვთხოვო, რომ გიორგის აუგზავოს ჩემი ჩივილი გერმანიაში, იმიტომ რომ ჩვენ შორის არის არბიტრაჟო შეთანხმება და მე მინდა დავიცვა ჩვენი არბიტრაჟო შეთანხმება. ეხლა ზოგადად საერთაშორისო კონტექსტში ეს მიჩნეულია ცოტა განსაკუთრებით კონტინენტური სამართლისკოპაში მიჩნეულია სუვერენიტეტის საკითხებს ეხება სასამართლოსი და არ შეუძლია ერთ სასამართლოს იმის და მიუხედავად რომ ეს არის მიმართული მხარეზე და არ არის მიმართული სასამართლოზე ხო მაგრამ არა პირდაპირ ეს ეხება იმ სასამართლოს იურისდიქციის საკითხს და არ შეუძლია ერთ სასამართლოს მეორე სასამართლოს იურისდიქციაში თუნდაც ამ კუთხით ჩაერთოს თუმცა სხვაგვარია რა არის მიდგომა საერთო სამართლისკოპებში ინგლისში განსაკუთრებით სავსებით მიღებული თემა, იმიტომ რომ იქ უპირატესობას ანიჭებენ მხარეთა შეთანხმებას და მხარეთა ნების ავტონომიას და მიიჩნევათ მხარების შეთანხმებას არბიტრაჟზე. მაშინ, ანუ მათი ნების ახსრულება ამ კუთხით სავსებით შესაძლებელია და ანუ ამით არ ერევი ასე ვთქვათ სუვერენიტეტში. ფორმულ კონვენციას ამბობენ, რომ ის შეძლოს. ხო, საინტერესო არის საქმე ეს ვესტენკერის საქმე, რომელიც არის ბრიუსელის რეგულაციიდან გამომდინარე საქმე, ეს არის როდესაც ინგლისის სასამართლო ინგლისის სასამართლოში მხარემ მოიპოვა ეს ამგზავრული ღონისძიება და რომ მეორე მხარე არ წასულიყო გერმანიის სასამართლოში არ ეჩივა, ანუ ამგზავრული ღონისძიება მეორე მხარეს წასულიყო გერმანიის სასამართლოში. როდესაც მხარე წავიდა გერმანიაში, რომ ჩაებარებინას უწყება, ამაზე უარი მიიღო და მერე გასაჩივა სასამართლოში, საბოლოო ჯამში სასამართლომ გადასცა ECJ-ს იმ კითხვით, რომ ეწინააღმდეგება თუ არა ერთი სასამართლოს მიერ გამოცემული აი ეს ამგზავრული ღონისძიება, რომელიც მიმართულია იმაზე, რომ მხარეს აუგზავოს კავშირის მეორე სასამართლოში ჩივილი. რა ჩვენ გავიხსენოთ ისაც თავში ვთქვი რომ რეგულაცია ამბობს რომ ეს არ ეხება არბიტრაჟს, ანუ გამონაკლისი მის რეგულირების სფერო არბიტრაჟს არ ეხება. ეს იყო ასე ვთქვათ ახალი გადაწყვეტილება, რამე ძალიან დიდი ის გამოიწვია ასე ვთქვათ აჟიოტაჟი და დებატი, იმიტომ რომ ECJ-მ თქვა რომ მართალია მსგავსი საკითხები ეხება არბიტრაჟის კომპეტენციას და ეს არ ეხება ორი სასამართლოს კომპეტენციას, მაგრამ ამ გზით კომუნიტის ერთი სასამართლო, ასე ვთქვათ, როდესაც იჭრება მეორე სასამართლოს კომპეტენციაში თუნდაც ამ გზით, ეს ეწინააღმდეგება ესე იგი კონვენციის მიზანს ურთიერთგანჟადობის შესახებ და ამიტომ ეწინააღმდეგება კონვენციას. ამიტომ ეს უნდა ესეც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ვთქვათ, არა მარტო სხვა იურისდიქციებში, ვთქვათ, ანუ ინგლისის შემთხვევაშიც კი, როდესაც ეს ახს მიმართულია კონვენციის სხვა ქვეყნის სასამართლოში ჩივილზე, ამ შემთხვევაშიც ეს არ იქნება აღსრულებადი ასეთი გადაწყვეტილება. ასეთი ამგზავრ კი, კი, ეს უნდა და არა ის რომ ვთქვათ მანამდე ინგლისან მიმართოს რომ შენ გამოიტანე და აუგზავნე გერმანიასო, არ
აუცილებლად პირველი რაც მეკნას ეს აუცილებლად უნდა ქნას მხარე, როდესაც მეორე მხარე მიდის გერმანიაში, იქ როგორც მოპასუხე, უნდა პირველი რაც უნდა გააკეთოს, უნდა დააყენოს იურისდიქციული წინააღმდეგობა, რომ ის არ ექვემდებარება, მას არ აქვს იურისდიქცია. უბრალოდ აქ საკითხი იმაზე, რომ შეიძლება მაინც განაგრძოს სასამართლომ, ხო? შეიძლება არ გაიზიაროს სასამართლომ. ანუ არ იყო ეს ბერგეტი ერთის მხრივ, რომ შეთუნა ჩევაშინო გიორგი, რომ ის არ იყოს, ასე ვთქვათ, სასამართლო ბრძანების წინააღმდეგობაში არ მოვიდეს, უკვე ჩემი სასამართლო ბრძანების წინააღმდეგობაში, ვთქვათ, საკ თუკი მეორე სასამართლო ამას გამოსცდის, მაგრამ როგორც ხედავთ, ანუ ეს არ არის, ასე ვთქვათ, ის მიღებული, მაინც მიიჩნევა, რომ ეს არის ურთიერთ კომპეტენციებში. შეიძლება და ანუ ძალიან კაი მაგალითია გერმანია რომ მეყვანი, რომ გერმანიის 38 მეორე მოცემ მუხლებით საპროცესო კოდექსის პირდაპირ წერია, რომ იმ შემთხვევაში თუ სოფო როგორც ამბობს გერმანიაში არ დადგა განხილვისაგან ანუ პრეტენზია არ დაყენდა გაჟადობის თაობაზე და თუ არსებით დავაში შეხვედი მაშინ გამოიწო კონკლუდენტურად შენი მოქმედებით გადაირჩია არბიტრაჟი და შეთახტი გერმანულ სასამართლოზე. ანუ გამოდის რომ გერმანიის სასამართლო გეტყვის რომ შენ მაშინ იბატონო დათანხმდი ჩემს განჯადობას კონკლუდენტური მოქმედებით, რამე თუ არაპროტესტებ განჯადობას, არსებით დავაში მოხდი და მორჩა არბიტრაჟი ამ შემთხვევაში იკარგა. ამიტომ პირველი მომენტი არის, რასაც უფრო რომ ყველა რაღაც გერმანიაში უნდა გააპროტესტო ესა. თუ არ გააპროტესტე, მაშინ გინდა არ გინდა გერმანული განჯადობის ქვეშ ექცევი და არბიტრაჟის გადარჩევა თუ გაუქმება გამოგდის. ეს დამნიშნულო პრინციპია, ჩვენს უბოლოს სცენაზე გამიხილავთ, ანუ ამ ანტიჩუთინ ჩანქშენების მიღმა რა უნდა გააკეთოს საქმეს, ამასაც მინდა შევხედოთ, რომ ეს პირველია და დამნიშნულოვანი ინტერეს. მაინც ან ძირითადად ის არის ეს პრინციპი იგივე არბიტრაჟის კანონშიც არის თუ არ და რა თქმა უნდა რა კი მეორე მხარე და ეს უკვე ჩაკულია სხვა რამ და ისურა თუ არ გააპროტესტო თუ არ გააპროტესტე იმიტომ რომ თუ კი რამეზე შენ გაქვს შედავების უფლება დროულად უნდა დააყენო შენ არ შეგიძლია მანიპულირება გაუკეთო საკითხს და დაელოდო ბოლოში და მერე დააყენო იურისდიქციო თუ არ მოგეწონა მერე დააყენო იურისდიქციული ისა კეთილი, ესე იგი, ახლა ჩვენ გადავდივართ მეორე სცენარზე. როდესაც სასამართლო უგზდალავს მხარეს არბიტრაჟში წასვლას. ანუ ეს არის უკვე, მაგრამ სანამ ამაზე გადავიდოდი, მე მინდა ახლა სანამ ამაზე გადავიდოდი, აი აქ იყო თქვენი კითხვა, მე მინდა დავბრუნდე ჩვენ მაგალითს, როდესაც საქართველოს სასამართლოს თუ შეუძლია გამოსცეს აი მსგავსი ანთა სუთინ ჯანქშენი, ანუ აუგზდალოს გერმანიის სასამართლოს და ამ შემთხვევაში მე რა მინდა რომ თქვა? და ანუ ამ შემთხვევაში მე ძალიან გამიხარდა, როცა შენ პრეზენტაციაში მოიყვანეს მეოცე მუხლი და განიხილე ჩვენი კანონი საერთაშორისო კერძო სამართლის შესახებ და რატო არის ეს ხა მე შემოსაზრებას გეტყვით ასე ვთქვა, ნუ ანუ რა ალბათობა რატო შეიძლება იყოს და მაინტერესებს შენიც და რა სხვაც თუ ექნება, გექნებათ მოსაზრება. ჩვენი კანონი არბიტრაჟის შესახებ 23 მუხლი ამბობს, რომ ანუ ანთეს სუთინ ჯანქშენი არის უზრუნყოფის ღონისძიების ერთ-ერთი სახე არბიტრაჟის შესახებ კანონით. ანუ უზრუნყოფის ღონისძიება მეჩვენე მუხლის მუხშია, მათ შორის თქვა ყადაღა და ასე შემდეგ, უზრუნყოფის ქონების შენარჩუნებით ერთ-ერთი არის. ბატონო? მეორე ნაწილია მე-17 მუხლში არის დათქმა, ეს ნახავთ მე რა ჩვენ მე-17 მუხლში არის, რომ შეიძლება ეგზდოს მხარეს ისეთი ზომის მიღება, რაც ხელს უშლის არ მარტო მხარეს ზიანს აყენებს, არამედ არბიტრაჟო პროცესს. ეს პროცესი სწორედ არბიტრაჟო პროცესის ხელშემშლელი იქნება სწორედ რომ პარალელური სასამართლო წარმოება. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი უზრუნყოფის ღონისძიება. ეხლა 23 მუხლი ჩვენი კანონის არბიტრაჟის შესახებ ამ შემთხვევაში ჩემი საზრით ის არა აიგზავნოს მხარეს ამ შემთხვევაში სასამართლო გერმანიის სასამართლო მხარე არ არის არა ვერც აუგზავნოს გერმანიის ჩვენ ზოგადად სამართალში იგი რაღაცები წერა სახელმწიფო შორის ურთიერთობებზე რაც არის დამოკიდებული საქართველოს სასამართლო შეუძლია თორე გერმანიის სასამართლო რაღაც აუგზავნოს მე ყოლი საერთაშორისო სახელმწიფო შორის ხელშეკრულებით ის არ გამშილება კოლონია ხო არ არის ჩვენი არა მე გულისხმობ იმას რომ თავიდან ვთქვი რომ ეს უზრუნყოფის ღონისძიებები ანუ ეს აუგზავნოს ღონისძიებები არის მხარეზე მიმართული ეს არასდროს არ არის სასამართლო მითუმეტე სასამართლოებს შორის გამორიცხულია მე გულისხმობ იმას, რომ ხარეს ეგდოს სხვა სასამართლოში წასვლა. ანუ საქართველოს მოსარჩელე მოპასუხეს, ან მოსარჩელემ აუგზდოს მოპასუხეს, მოპასუხისადმი არის მიმართული და არა სასამართლოსადმი თავისთავად. ماشي, გერმანიის სასამართლოსთვის რა სავალდებულო ძალა აქვს ეს ორგანიზაციის? რატო არ განიხილოს? შემოთავებელი რა არის გერმანიის სასამართლოსთვის?
არა, აქ საუბარია მხარის შეკავებაზე. მხარის აკავებ. ბატონო, რომ ხარ და ის რაც სხვა არის გერმანიის სასამართლო, უფრო მეტიც. კი, გააგზავნოს, მაგრამ შედეგს არ მოუტანსო, ანუ ეს. არა, მხარეს აღარ აწყობს მაგაზე დავა. უფრო მეტიც ინგლისში შეიძლება სისხლის სამართლებრივი დევნაც აიღიძრას, თუ ენთა ისეთ ინჯანქშენის საწინააღმდეგო მოქმედებს და გეშინია რა, ეხა აღარ გინდა ეს გერმანია. ანუ ჩვენ ახსნების მექანიზმი რა არის, ასე ვთქვათ, საშიშროება რა არის, რომ მხარემ არ გააკეთოს. როგორც გიორგი თქვა, არის უზდიქცირა საჭება სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა გამოიწვიოს, მაგრამ უფრო მეტად ესა შეიძლება იყოს ხარჯების ანაზღაურება და ზიანის ანაზღაურების დაკისრება. ამიტომ, ნუ ასე ვთქვათ, ხარისადმი არ მიმართულა, მხარი არ წავიდეს. სასამართლო შეიძლება საქართველოს სასამართლოს განჩინების ფორმის ირებს ალბათ, არა? უსაყოფის ღონისძიებებზე სასამართლო. როგორც საშიშროების ფორმის. კი, და ეს უკვე მაგაზე მივიდა, რომ არბიტრაჟი გარდა იმისა, რომ არბიტრაჟი თავად გამოსცემს უზრუნველყოფის ღონისძიებებს, რადგან იყო წინა პანელზე საუბარი, ხო? ჩვენი კანონის 23 მუხლი ამბობს, რომ მხარეს შეუძლია საარბიტრაჟო სარჩელის უზრუნველყოფის ღონისძიებების გამოყენების მოთხოვნით მიმართოს სასამართლოს და სასამართლოს ამ შემთხვევაში უზრუნველყოფასთან დაკავშირებით გამოიყენებს საპროცესო კანონმდებლობით განსაზღვრულ წესებს. კი, 192 და 195. კი ბატონო, ანუ მივიდა ჩვეულებრივ ჩვენ საპროცესო კანონმდებლობაზე. ჩვენ საპროცესო კანონში ეხა არის თუ არა ესეთი ნორმა. საპროცესო წერი დაიწერეთ დასხვა. დასხვა წერია. არა, დასხვას გარდა, ნახეთ, დასხვას გარდა პირდაპირ წერი 198 მუხში, რომ ერთ-ერთი ღონისძიება შეიძლება იყოს მოპასუხისთვის გარკვეული მოქმედების შესრულების აკრძალვა. ანუ ეს არის მოქმედების შესრულების აკრძალვა, ამ ლოგიკით რო წავიდეთ. ხო? ეხლა მაგრამ მივდივართ ახლა იქამდე აქვს თუ არა ამას კომპეტენცია საერთოდ ჩვენ სასამართლოს ამ ანუ საერთაშორისო კერძო სამართლის კანონში რამდენად ეს ჯდება და თუ უნდა ჩაშდეს, ხო? მეოცე მუხლი ახსენე შენ გიორგი გქონდა მოყანილი, რომელიც ამბობს რომ სასამართლო კომპეტენტურია თუ უზრუნველყოფის ღონისძიებების საქართველოსში არის აღსასრულებელი ან საქართველოს სასამართლოებს თუ აქვს საერთაშორისო კომპეტენცია. ეხლა პირველით რომ ვერ გავიდე, იმიტომ რომ არ შეიძლება მიიჩნიან რომ აღსრულება გერმანიაში უნდა მოხდეს, იმიტომ რომ იქ არის სარჩელი მიმართული, ეს ვთქვათ რომ ვერ გავიდე პირველით. საერთაშორისო კომპეტენციაზე რო წავიდეთ მეცხრე მუხლზე, კომპეტენციის ერთ-ერთი შემთხვევა არის, როდესაც ხელშეკრულებით განსაზღვრული ვალდებულების შესრულების ადგილი არის საქართველო. საარბიტრაჟო დარქმა, ხომ არის ცალკე ხელშეკრულება separability-ის პრინციპიდან გამომდინარე საარბიტრაჟო დარქმა, არის ცალკე ხელშეკრულება მთლიანი ხელშეკრულებიდან, ხო? ამ საარბიტრაჟო დარქმის შესრულების ადგილი, როდესაც CT არის საქართველოში, სად არის საქართველოში? გავდივართ თუ არა ანუ აი საერთაშორისო კომპეტენციაზე. მე ვიტყოდი, რომ ალბათ ვერ გავდივართ, იმიტომ რომ თუ არბიტრაჟზე შევთანხმდით, მეცხრე მუხლის ბენაწილი სასამართლოს კომპეტენციაზე საუბრობს. და თუ მე არბიტრაჟზე შევთანხმდი, ესე იგი არბიტრაჟის შესახებ კანონის მეცხრე მუხლით გამოვრიცხე სასამართლო და სასამართლო სამოქალაქო პროცესის 23 მუხლით უნდა თქვას, რომ თუ არბიტრაჟი არის შეთანხმებული, მაშინ მე განსჯადი არ აღვარ. ანუ თვითონ აბოს განსჯადებაზე უარ. გეთანხმება, მაგრამ არბიტრაჟის შესახებ კანონის მეხუთე მუხლი ამბობს, რომ სასამართლო შეუძლია ჩაერიოს არბიტრაჟულ წარმოებაში, ანუ ხო, ცნობა ხდება ხო შეუძლია კიცებები რაღაცები. ანუ მეხუთე მუხლი ამბობს, რომ სასამართლო შეუძლია ჩაერიოს საარბიტრაჟო წარმოებაში მხოლოდ იმოცულობით, რამოცულობითაც კანონი არბიტრაჟის შესახებ კანონი აძლევს უფლებამოსილებას. ანუ ფარგლებს აძლევს არბიტრაჟის შესახებ კანონი. თუ კი 23 მუხლი არბიტრაჟის შესახებ პირდაპირ ამბობს, რომ სასამართლო შეუძლია უზრუნველყოფის ღონისძიებებზე მხარეს მიმართოს სასამართლოს და არა არბიტრაჟს, გამოდის რომ არბიტრაჟის კომპეტენციას თვითონ კანონი აღიარეს. მაგლოგიკით მაშინ მეცხრესბე არის. სამ შეიძლება ხო მეცხრესბე მეოცე ერთად არის. კომპეტენციის შეთანხმება არ ნიშნავს აღსრულების ღონისძიებებთან დაკავშირებით. შეთანხმების მითუმეტეს. ხო და ანუ ეს თუ ესეთი პრაქტიკა არ ყოფილა, ანუ ეს ესეთი მსჯელობის საგანია, მაგრამ ჩემისაც ერთ რაღაც შესაძლებლობა იმის ალბათობა რომ ეს შეიძლება ამ გზითაც წავიდეს საქმე, ხო? შეიძლება სრულები იყოს. მითუმეტეს ესე ძალიან მაგარინაც არის ოქი მომენტი. მე თუ ეხლა მე ვფიქრობ რომ კი აი თუ გამარტო ვიწროთ რომ არბიტრაჟის შესახებ კანონმა ცალკე უზრუნველყოფისთვის დაუშვა კომპეტენცია სასამართლოს მაშინ რატომაც არის. ას მაგრამ შემოსაზრდება განსხვავდება თქვენ კითხვასთან მიმართებაში, ვფიქრობ რომ ესე არ ექნება და აი გეტყვით რატო. ეხლა გადავიდეთ იმ შემთხვევაში როდესაც სასამართლო მხარეს უგზავს არბიტრაჟში წასვლას. ანუ ეს არ არის ანთა ის თინჯანქშენი, ეს არ არის მიმართული არბიტრაჟის საარბიტრაჟო შეთანხმების აღსრულებაზე პირიქით. ეს არის საწის არბიტრაჟის საწინააღმდეგო ღონისძიება, როდესაც ეს არის შემთხვევა, როდესაც თქვათ მოპასუხე მიმართავს სასამართლოს
რომ აუგრძელოს მხარეს არბიტრაჟში წასვლა. Ну, сахეზე არსებობს ყოველ შემთხვევაში არბიტრაჟში შეთანხმება არსებობს. ეს ნამდვილია, არ თუ არ მის ბათეობის საფუძვლები ეს მეორე საკითხია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არსებობს ერთი შეხედვით არსებობს არბიტრაჟო შეთანხმება. ხო, ეხა აქ პირველი მე მინდა ისო დავუბრუნოთ ნიუ-იორკის კონვენციის კონვენციას და ეს გადაწყვეტილება ინგლისის სასამართლოს, რომელმაც თქვა, რომელიც ამბობს, რომ აი მსგავსი ღონისძიება ეწინააღმდეგება ასევე იმ მიზანს და პრინციპს ნიუ-იორკის კონვენციისა, რომ ნიუ-იორკის კონვენციის ყველა 159 ხელმომწერი სახელმწიფო თავად უნდა გამოიყენოს და თავად უნდა მოახდინოს ნიუ-იორკის კონვენციის გამოყენება. application-ი. ანუ თუ კი ეხა თუ კი ერთი სასამართლო იტყვის აუგზავოს მხარეს, რომ არ მიმართოს არბიტრაჟს, ეს უფლებას ართმევს არბიტრაჟის სიტის სასამართლოს უკვე, რომ მოახდინოს ნიუ-იორკის კონვენციის გამოყენება, იმიტომ რომ რაიმე ესე იგი მხარეს აქვს შეპასუხება და არ უნდა არბიტრაჟში წასვლა და მიეშნია, რომ არ აქვს არბიტრაჟის კომპეტენცია. პირველ რიგში არბიტრაჟის ციტის არბიტრაჟ თვითონ პირველ რიგში როგორც კონვენცია ამბობს ხო არბიტრაჟს და მე არბიტრაჟის ციტის სასამართლომ უნდა განსაზღვროს ეს თემა და აქედან გამომდინარე ასე ვთქვათ ეწინააღმდეგება მიზანს. ეხლა რა თქმა უნდა იქ ქვეყნებში სადაც აღიარებულია ნეგატიური პრინციპი კომპეტენცია იქაც გამორიცხულია ეს თემა იმიტომ რომ მიჩნეულია რომ პირველი ეს არის არბიტრაჟი ვინც უნდა იმჟელოს საკუთარ კომპეტენციაზე და სასამართლოს არ შეუძლია რომ აუგრძელოს მხარეს არბიტრაჟში წასვლა ეს უნდა გადაწყვიტოს არბიტრაჟმა და რაც არის მნიშვნელოვანი არის ჩვენი კანონის მეხუთე მუხლი ჩვენი კანონის მეექვსე მუხლია რომელიც მოდელური კანონის მეხუთე მუხლს შეესატყვისება ესე იგი ხო ეს მეხუთე მუხლიანი მოდელური კანონის ჩვენი ეს არის მეექვსე მეორე რომელიც ამბობს რომ დაუშვებელია კანონით გათვალისწინებულ სამართლებრივ ურთიერთობებში ანუ არბიტრაჟში სასამართლოს რაიმე სახით ჩარევა გარდა იმ შემთხვევებისა როდესაც ეს პირდაპირ არის გათვალისწინებული ამ კანონით. ეხლა თქვენი კითხვა რომ შეუძლია თუ არა სასამართლოს გამოსცეს ინგლისში შეუძლია ინგლისში შეუძლია იცით რა შემთხვევაში გამონაკლისი შემთხვევაში როდესაც აი ნათელია რომ ხო არ არსებობს არბიტრაჟი შეთანხმება და მაგრამ ანუ მე იმას ვამბობ რომ თქვენი შეკითხვა შეუძლია თუ არა საქართველოს სასამართლოს აუგრძელოს მხარეს არბიტრაჟში წასვლა იგივე ლოგიკით რა ლოგიკა საქამდე ჩვენ ვისაუბრეთ არ გამოვა ჩემი საზრით იმიტომ რომ აი ეს მუხლი რომელიც მეახსენე 23 მუხლი ჩვენი კანონისა რომელიც ამბობს რომ სასამართლოებს შეუძლიათ უზრუნყოფის ღონისძიებები გამოსცენ სასამართლოებს ან ხარ შეუძლია სასამართლოს მიმართოს უზრუნყოფის ღონისძიებისთვის ეს შეუძლია საარბიტრაჟო შარშელის უზრუნყოფის მიზნით. როდესაც anti arbitration injunction-ია ეს საარბიტრაჟო შარშელის უზრუნყოფის მიზნით აღარ ხდება. ხდები? ანუ როდესაც anti suit injunction-ია, ანუ როდესაც სასამართლოში წასვლას უგრძალა ეს ხდება საარბიტრაჟო შარშელის უზრუნყოფის მიზნით. მაგრამ როდესაც ჩვენ უგრძალავ არბიტრაჟს, ეს აღარ ხდება არბიტრაჟის საარბიტრაჟო შარშელის უზრუნყოფის მიზნით. დიდი კითხვა სულშლის. ამიტომ ჩემი საზრით აქ იჭრება გზა და სასამართლოს არ უნდა შეეძლოს არბიტრაჟის საწინააღმდეგო ამგრძალავი ღონისძიების გამოცემა, რომ მხარეს აუგრძელოს არბიტრაჟში წასვლა. ანუ რეციპროსიტი არ არსებობს. სასამართლო უნდა დაეხმაროს არბიტრაჟს, მაგრამ არბიტრაჟი ვერ დაეხმარება. მაგალითად. რო ორი არბიტრაჟი თან გვაქვს და ერთი არბიტრაჟი სასარგებლო დააუგრძელა მეორე არბიტრაჟში წასვლა. ანუ რაღაც პათოლოგიური მუხლი არის საარბიტრაჟო შეთანხმების და ორი არბიტრაჟია დაწყებული ერთ მხარეს ერთ მიმართა მეორე მეორე სამძან ჰიპოთეტიურად რა წარმოვიდგინოთ. ჩემი საზრით სასამართლო არ უნდა ჩაერიოს ამაში, ანუ არბიტრაჟმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება თავისი კომპეტენციის შესახებ. ანუ უნდა თავს და ჩვენი კანონი ამის სულ საფუძველს იძლევა მე-16 მუხლი პირდაპირ განსაზღვროს. რომ ანუ და იმ საშუალებას საწიძლევა რომ როდესაც მხარე როდესაც არბიტრაჟი გამოიტანს გადაწყვეტილებას კომპეტენციის შესახებ იმ წუთასვე გაასაჩუროს მხარემ და შეიტანოს ამის შესახებ საჩივარი სასამართლოში და იქ მომიღოს პასუხი. ფრედერიკ მარავს დამატება. ეს There is one other aspect to consider which is normally when you get an anti-arbitration
injunction. It is because the party that's the claimant in the arbitration has significant assets in the jurisdiction in which there's an anti-arbitration injunction. Otherwise, I mean, ICC tribunals don't care about anti-arbitration injunctions. They'll consider on, you know, they'll continue ongoing. But the danger is if you have assets in that jurisdiction, you now become criminally liable in that jurisdiction for continuing with the arbitration. There is a investment arbitration case between Saipem and Bangladesh in which that happened. And the action of the Bangladeshi court to enjoin the arbitration itself gave rise to treaty liability. So at that point, the violation of Bangladesh, of its international obligations under the New York Convention and the Bilateral Investment Treaty, made the country liable for precisely the obligations that we're discussing now. So these, as a matter of international law, this would be considered an egregious overstep on the part of a domestic judiciary to undercut its own international obligations. And to the extent that you have the right preconditions in place, it would lead to significant monetary liability for the state tribe. Entisut injunction and Dagoshi market shaky twak, Saubari or Sanctives, Nugasa Geber, Harib Tafta bin arbitrage da, Miss Ponzamurum, Harib Midista, Samatoshi, Amta, Yarbos, Arbitrages, Sabitrushita. Danu, Mashel Pachonto, Sahel Shikrubo, the Blipstarhoda, we recruit his to Samatlebru Sanctives. Albert, Antisuit injunction is Hibli Amshim to a share is Isro, Garda Amsa Gitrisa, Itzleva, Quadrus, Samatos Mergamusemul acts, Quasaprocess of Pixati, Achtebam Shetakwe Pista, in Kurnevshad, Amnesty of Sitznoben, Epectura test that Sulers is his Samatlebru, Baskebobis Mekans, and Magito machine yet, and Mekansro and two Ararisdamat Ebiti Sanctie. Գործերը մարդած ցիսխի სამართლებრივი პასუხისგებლობა. Машин რატომ მეშინ უნდა შემეშინდეს მე უფრო anti-suit injunction-ის ვიდრე უბრალოდ არბიტრაჟულ ხელშეკრულების დარღვევის? ანუ რა სიძლევა დამატებით ამ შემთხვევაში anti-suit injunction-ს? რითი მაშინებს მე უფრო მეტად? Თუ შეგვიძლია აქედან ანუ ცისხლის სამართლებრივი საკითხები სხვა არის გამოკვლეული და თქვა იქიდან გამომდინარე რომ ეს არის ზრუნველყოფის ღონისძიებები, ხო არ შეგვიძლია აქედან ასე ცისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა ბაზაზე გავიდეთ საქართველოს რეალობიდან გამომდინარე. Ხო არ არის აქ ხელის შეშლა უკვე სასამართლოს მიერ დაწესებული უზრუნველყოფის ღონისძიებებისათვის, თუ მხარე მიუხედავად ღონისძიებების აღსრულებისათვის, თუ მხარე მიუხედავად anti-suit injunction-ისა წავიდა თქვა მაინც სასამართლოში. Ან სანქცია რამდენად ეფექტურია ჩვენ გასაგები რომ შეიძლება ფორმალურად განხორციელდეს მაგრამ რითი მაშინებს ეს რამდენად ეფექტურია ჩვენს რეალობაში სანქციები და რითი განსხვავდება უკვე არსებული სანქციისგან თქვათ როგორც არის არბიტრაჟის შეთანხმების დარღვევა და აქედან გამომდინარე თქვათ სანქციები შევსაუბროთ ანუ მე ვფიქრობ რომ გააჩნია ჩვენ საუბრობთ სასამართლოს მიერ გამოცემულ anti-suit injunction-ზე თუ არბიტრაჟის მიერ ორივე შემთხვევაში დგას იგივე საკითხი აღსრულებადობის საკითხი და ანუ ეფექტურობის საკითხი ხო რამდენად ეს ხო რამდენად ეს ეფექტურია სანქციების დონეზე და ხო ეხლა სასამართლოს შემთხვევაში სასამართლოს მიერ გამოცემული ინჯექშენ შემთხვევაში ვფიქრობ ეს დამოკიდებულია ყოველი კონკრეტული ქვეყნის საპროცესო კანონმდებლობაზე ანუ და კანონმდებლობაზე იძლევა თუ არა ეს და მაგას ვკითხოთ ამ სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა ხო, აი ზუსტად ეგ ვიკითხე, ანუ სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობამდე ხო არ მივდივარ ჩვენ შემთხვევაში, ანუ იგივე შედეგამდე ხო არ მივდივარ და ეს სანქციაც ხო არ არის საერთოდ? საშიშროება არის ერთი, ხო და ანუ იურისდიქციიდან საერთო სამართლის ქვეყანაზე ჩვენთან ხო იგივე შედეგამდე იურისდიქციიდან გამომდინარე სასწრაფო შეიძლება იყოს რომ იმ იურისდიქციაში შეიძლება contempt of courts იწოდეს და სხვა იწოდეს სამართლებრივი პასუხისგებლობას მეორე მნიშვნელოვანი რაც ყურადსაღებია, როდესაც საუბარი არის სასამართლოს მიერ გამოცემულ anti განსაკუთრებით anti arbitration injunction-ზე, რომელმაც სასამართლომ გამოსცა ეს. ეს თუ არის CIT-ის სასამართლო, მაშინ ესეთ რაზე გავლენა აქვს anti arbitration injunction-ზე სასამართლოს anti arbitrage-ზე anti arbitration injunction-ზე სასამართლოს მიერ გამოცემულ მსგავს ზომას.
არის თუ არა არბიტრაჟი ვალდებული რაიმენაირად ყურად იყოს და როგორც ვთქვათ ხედველობაში იყოს და ვთქვათ მიყვეს და შეეჩეროს წარმოება ან ისა ხო ანუ აქ აქვს მნიშვნელობა ჩემს აზრით იმას რომელმა სასამართლომ გამოსცა არა იმიტომ რომ არანაირად ეს ავტომატურად არ ვრცელდება არბიტრაჟი და არბიტრაჟი უფლებამოსილია მაინც განაგრძელოს თავად მიიღოს გადაწყვეტილება განაგრძელოს პროცესი თუ არ განაგრძელოს პროცესი მაგრამ უბრალოდ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის რომ თუ კი ეს არის სიტი სასამართლო რომელმაც გამოსცა დიდი ალბათობა რომ ამ შეიძლება გამოიწვიოს შემდგომ არბიტრაჟის მიერ გამოცემული გადაწყვეტილების გაუქმება. რაც ან ცნობა აღსრულებაზე უარეს საფუძველი შეიძლება ეს გახდეს და ამიტომ უბრალოდ ცოტა მეტი დაფიქრება მართებს ალბათ არბიტრაჟს რომ ეს გა ასე ვთქვათ ეს მომენტი გაიაზროს. რაც შეეხება იგივე ფაქტურობის მექანიზმს არბიტრაჟის მიერ გამოცემულ anti-suit injunction-ებზე, ეგეც მნიშვნელოვანია და შეგვიძლია გადავიდეთ იმასე შემდეგ სლაიდზე, რომელიც არის რომელიც ჯერ მანამდე შევეხოთ ამ შემთხვევას, როდესაც სასამართლოს მიერ გამოცემული injunction-ი იყო მიმართული არა მხარის მიმართ, არამედ არბიტრაჟის მიმართ. ეს იყო ICC-ის საქმე, სადაც მხარეებში მქონდა დადებული საარბიტრო შეთანხმება, ორნაწილად შედგებოდა ხელშეკრულება, პირველ ნაწილში ეწერა, რომ ეს იყო ICC არბიტრაჟი, მეორე ნაწილში იყო ერთ-ერთი დათქმა, რომ არბიტრაჟი წარიმართება ეთიოპიის საპროცესო კანონმდებლობის თანახმად. როდესაც მოსარჩენ დაიწყო წარმოება ICC არბიტრაჟში, მოპასუხე მიმართა ეთიოპიის სასამართლოს ორი მოთხოვნით. ერთი მოთხოვნა იყო, რომ ასე უზენაეს სასამართლოს მიმართა, რომ გამოეცა anti-suit injunction-ი ICC-ში პარიზში მიმდინარე არბიტრაჟის საწინააღმდეგოდ და მეორე მოთხოვნა იყო, რომ იურისდიქციაზე ეთიოპიის სასამართლო ემსჯელა ICC-ის იურისდიქციაზე. ამის ერთ-ერთი საფუძველი იყო ის, რომ ტრიბუნალმა ამ შემთხვევაში გადაწყვიტა city arbitration-ის განსაზღვრული იყო ეთიოპია, მაგრამ პირველი hearing-ის ადგილად, თუმცა ტექნიკურ ადგილად venue წაიღო პარიზში ჩატარდეს პირველი hearing, იმიტომ რომ ის იყო მოწმების ბევრად უფრო მისაღები იყო, ვიდრე ყველასთვის რომ წასულიყვნენ ეთიოპიაში. ანუ ძალიან ცალსახა მიუთითა ტრიბუნალმა და ნუ ესეც ასე ვთქვათ მეორე მხარე ამით იყო გაღიზიანებული და ამბობდა რომ ეს ასე ვთქვათ ეწინააღმდეგება მათ შეთანხმებას. ეთიოპიის სასამართლომ გამოსცა ეს anti-suit injunction-ი, რომელიც მიმართული იყო როგორც მხარის მიმართ, ისე არბიტრაჟის მიმართ. და ნუ მხარემ, რომელმაც წარადგინა ეს anti-suit injunction-ი არბიტრების წინაშე, გამახვილა ყურადღება იმაზე, რომ არბიტრაჟი ვერ შეძლებდა ეთიოპიაში ჩასვლას, იმიტომ რომ იქ იქნებოდა, ანუ თან გაურთულდებოდა ეთიოპიაში საქმის წარმოება, იმიტომ რომ იქ იქნებოდა უკვე აი contact of course-ი, ანუ სასამართლოს გადაწყვეტილების საწინააღმდეგო იქნებოდა ეს არბიტრაჟი შემადგენლობა. ეს გადაწყვეტილებების მიუხედავად განაგრძო, ანუ შეინარჩუნა იურისდიქცია ICC-მ, ეს ტრიბუნალმა თქვა, რომ და განაგრძო წარმოება და ის იყო რამოდენიმე სიტა დატოვა ეთიოპია, კი, და რამოდენიმე საფუძველი მიუთითა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ეს სამივე საფუძველი. პირველი სასამართლო თქვა, რომ ტრიბუნალის ვალდებულება არის ამ ტრიბუნალი პასუხისგებელი არის მხარეების წინაშე. და ეს ინგლისურად რაც არის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, დადგენილება სასამართლოსი, რომ არბიტრაჟი არ არის რომელიმე კონკრეტული ქვეყნის ორგანო, ეს არის ტრიბუნალის უფლებამოსილება გამომდინარეობს მხარეთა შეთანხმებიდან და ამის შედეგი არის ის, რომ ტრიბუნალს აქვს duty, ვალდებულება მხარეების წინაშე, რომ მათი საარბიტრო შეთანხმებას მისცეს ძალა და შეასხას ხორცი, ასე ვთქვათ. აი ეს ვალდებულება ტრიბუნალისა, სწორედ ამ ვალდებულებამ შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ ტრიბუნალმა არ შეასრულოს სხვა სასამართლოს გადაწყვეტილება. როდესაც მიაჩნია, რომ მას აქვს იურისდიქცია, იმიტომ რომ თუ კი მას მიაჩნია, რომ აქვს იურისდიქცია, სხვანაირად ეს იქნებოდა, ასე ვთქვათ, მხარეების მოლოდინის საწინააღმდეგო და ეთიოპიაში გამკვირდებოდა ხო ალბათ. აცნობა აღსრულება, რა თქმა უნდა, და მეორე, ნახეთ, მეორე მიზეზი თვითონაც აღიარა სასამართლომ, რომ ტრიბუნალის მთავარი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ვალდებულება არის გამოსცეს ისეთი საარბიტრო გადაწყვეტილება, რომელიც არის აღსრულებადი.
მაგრამ ასე ვთქვათ, იმჟელა ამ საკითხზე და თქვა, რომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყოველ შემთხვევაში, როდესაც მეორე მხარე ითქვის, რომ შენი გაწყვეტილება არ იქნება აღსრულებადი იქ, ანუ საშიშროება, აღსრულებადობის შეუძლებლობის საშიშროება არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ტრიბუნალმა იურისდიქციაზე თქვას უარი, თუ კი მას მიაჩნია, რომ აქვს იურისდიქცია, მხოლოდ ის, რომ არსებობს საშიშროება, რომ მის მიერ გამოცემული საარბიტროში გაწყვეტილება არ აღსრულდეს, ეს არ არის იმის საკმარისი იმისათვის, რომ უარი თქვას თავის იურისდიქციაზე. Убралт ეს ვალდებულება მან თქვა, რომ ეს არის ვალდებულება, რომ კეთილს იმისათვის ყველა ზომა მიიღოს, არ დაუშვას თქვა მაგალითად შეცდომა, ყველა ზომა მიიღოს, რომ ეს იყოს აღსრულებადი, მაგრამ მხოლოდ საშიშროება არ არის საკმარისი, რომ უარი თქვას იურისდიქციაზე. და მესამე იყო ის, რომ სახელმწიფო და სახელმწიფო ორგანოს არ შეუძლია აირიდოს საარბიტრო შეთანხმება იმით, რომ მიმართოს თავის სასამართლოს, მოიშველიოს, ანუ იარაღად გამოიყანოს თავისი სასამართლო და სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ აირიდოს თავიდან შეთანხმებული საარბიტრო გადაწყვეტილება. ნუ ამას ახლა ეს არის ყოველდღიური გადაწყვეტილება, ამას მოყვა თავისი, ასე ვთქვათ, ზოგი მეცნიერის თუმის კრიტიკა, მაგრამ ნუ ამითი ამ გადაწყვეტილებით ის მინდოდა და მე ჩვენებინა, რომ არ აქვს მაინდამაინც, ასე ვთქვათ, მავალდებულებელი ძალთუნდაც სასამართლოს გადაწყვეტილებას არბიტრაჟის აქ მეორე მხარეს სახელმწიფო შენ სახელმწიფო ორგანო ხო არ ყოფილა სტატში. აა აქ იყო ერთი იყო სახელმწიფო ორგანო, ეს იყო რაღაც შენებლობაზე. ანუ საინვესტიციო. არ ეს პასის არ რო წასული იყო ერთი ის სამართლის კომენდებები, როგორც პირიქის დარგოვნებით და ამოჩვენეს. ეგ არის პასაკითხე, ეს ხო კომერციული დავა. ეხლა მივდივართ არბიტრაჟის მიერ გამოცემული, ანუ აქამდე ჩვენ ვილაპარაკეთ იმაზე, რომ სასამართლო გამოსცემს ან არბიტრაჟის ამბრძალავ ღონისძიებას, ან სასამართლოს შიც წასვლის ამბრძალავ ღონისძიებას არბიტრაჟის სასარგებლოდ. შემდეგი არის აქტორა არბიტრაჟს უფლებამოსილება, რომ თავად გამოსცეს სასამართლოში წასვლის ამბრძალავი ღონისძიება. ამ თეორიის საწინააღმდეგო მოსაზრებები არის ის, რომ ეს ხო არ, ასე ვთქვათ, ართმევს მხარეს სამართლიანი სასამართლოსადმი წვდომის უფლებას, როგორ შეუძლია კერძო არბიტრს აუგზავოს ვინმე სასამართლოში წასულოს და სასამართლოსადმი წვდომა არის კონსტიტუციური უფლება და გარანტირებული უფლება. ამ საპირისპირო არის ის, რომ როდესაც მხარეები დებენ საარბიტრო შეთანხმებას, ისინი თავად ამბობენ, ვარ თავიანთ უფლებაზე მიმართოს სასამართლოს. ამიტომ არ ერთმევათ ის, ასე ვთქვათ, რაც უსამართლოდ არ ერთმევათ ყოველ შემთხვევაში ეს უფლება. მეორე არის, რომ ხომარი წოს ეს იმას, რომ სასამართლომ თვითონ მსჯელობს თავის იურისდიქციაზე, ანუ რამდენად ობიექტურია ის, რომ თვითონ მსჯელობს არბიტრაჟს თავის იურისდიქციაზე. და ну ак, ასე ვთქვათ, მოსაზრება არის, სწორედ რომ თვითონ, ანუ უფრო სწორედ მეორე არის ის, რომ ეს მესამე, მეორე არის ის, რომ რამდენად ეს ართმევს უფლებას სასამართლოს კომპეტენცი გააჩნია არ მარტო არბიტრაჟს, ამას სასამართლოს გააჩნია უფლება თვითონ მიჯილოს თავის იურისდიქციაზე, ხო? ანუ ეს არბიტრაჟი გამოსცემს ამბრძალ ორგანიზებას, ხო, მაგრამ ართმევს ეს სასამართლოს უფლებას თვითონ იმსჯელოს თავის იურისდიქციაზე. ამის საპირისპირო შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ სასამართლოს მაინც ექნება იურისდიქციაზე მსჯელობის უფლება, ეს იქნება არბიტრაჟის შემდგომ იმ წამსვე ან ცნობა აღსრულების ეტაპზე, ამიტომ არ ერთმევა სასამართლოს ეს უფლება, მაინც ექნება უბრალოდ ცოტა მოგვიანებით ეტაპზე. და მესამე საკუთარი თავის მსაჯობა ხო არ გამოიწვევს რაღაცნაირად, ან ხო არ იწვევს არაობიექტურობას არბიტრაჟის მხრიდან, რომ თვითონ მსჯელობს თავის კომპეტენციაზე. Ну ეს რა თქმა უნდა ეს არავალიდური ის არის, იმიტომ რომ კომპეტენცი სწორედ იმას ამბობს, რომ თვითონ მსჯელობს, თვითონ ადგენს პირველი არბიტრაჟი საკუთარ კომპეტენციას. ეხლა საფუძველი რა არის არბიტრაჟის კომპეტენცი უფლებამოსილება? პირველი ის, რომ ვამბობთ, რომ არბიტრაჟს აქვს უფლებამოსილება თვითონ გასაღოთ თავის უფლებამოსილება, ამის აღსრულების მექანიზმად შეიძლება მოვიაზროთ, ეს იგი ამბრძალავი ღონისძიება, ხო? არაფერს იმას მეც არ აკეთებს, გარდა იმისა, რომ რაღაც აღასრულებს თავის უფლებას,
თვითონ იმჟელოს თავის უფლება მოსილებაზე. მე მინდა ყურადღება გავამახვილო უნციტრალის მოდელურ კანონზე. საჭიროს უზრუნყოფის ღონისძიებებში სრულება შევიდა 2006 წლის მოდიფიცირებულ ვარიანტში უნციტრალის მოდელური კანონის. როდესაც 2000 წელს დაიწყო მსჯელობა ამ უზრუნყოფის ღონისძიებებზე, დადგა ეს საკითხი და 2004 წლის შეხვედრაზე, სამ უნციტრალის არბიტრაჟ სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე იყო მსჯელობა იმაზე და პირველი ვარიანტი შემოთავაზებული არის ზემოთ. სადაც წერია, რომ უზრუნყოფის ღონისძიება არის ისეთი ზომების მიღება ანქმედებისგან თავის შეკავება, რომელიც იწვევს გარდაუვალ ზიანს, ხო, რადგან იყოს საუბარი irreparable harm ზოგადად. მოსაზრებები განსხვავდებოდა, მოიცავს თუ არა ეს სარჩელის ამბრძალო ღონისძიებას, ანუ მოიცავს თუ არა ეს სარჩელის ამბრძალო ღონისძიებას, მაგრამ უმრავლესობით გადაწყდა, რომ საჭირო ამის დაზუსტება იმისათვის, რომ მოიცავდეს ეს სარჩელის ამბრძალო ღონისძიებას, ამიტომ მუხს დაემატა დათქმა, რომ ეს არის ღონისძიება აგრეთვე, რომელიც მიზნად ისახავს არამარტო გარდაუვალ ზიანს, არამედ ზიანს აყენებს თავად საარბიტრაჟო წარმოებას და ანუ საარბიტრაჟო წარმოებისადმი ზიანის მიყენებაში იგულისხმება სწორედ მსგავსი ათაის თვითონ ჯანქშენების გამოცემა და ანუ მე იმას ვამბობ, რომ კანონმდებლების მიზანი, ანუ შემქმნელების მიზანი სწორედ ეს იყო, რომ ეს ყოფილიყო უფლებამოსილი, ყოფილიყო არბიტრაჟი გამოცდეს ესეთი ზომები. მაგალითად, პრაქტიკიდან მაქვს მოტანილი, სადაც უკვე არავინ არ დაობს იმაზე, რომ არბიტრაჟს აქვს უფლებამოსილება, სადაც არის როდის და როგორ უნდა გამოიყენოს თუ არა ეს უფლებამოსილება არბიტრაჟმა, ეგ არის საკითხი და არა უფლებამოსილების საკითხი. და რო ვიცოდეთ, ჩვენი არბიტრაჟის შესახებ კანონის შემდეგი წლები მე-17 მუხლიც სწორედ ინკორპორირება საკეთებს მოდელური კანონისა იმ ვარიანტით, რა ვარიანტითაც საარბიტრაჟო წარმოებისთვის ზიანის მიყენება ჩართულია უზრუნყოფის ღონისძიებებში. ამდენად ჩვენი კანონით შეგვიძლია ვთქვა, რომ არბიტრაჟს აახლეს უფლებამოსილება, რომ გამოსცეს სარჩელის ამბრძალავი ღონისძიება საკუთარი იურისდიქციის შენარჩუნების მიზნით. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ეს არის უზრუნყოფის ღონისძიების ერთ-ერთი სახე, ანუ მასზე ვრცელდება ყველა ის პირობა, რაც ზოგადად ახლავს უზრუნყოფის ღონისძიების გამოცემას. აი გიორგის კითხვას უბრუნდები, რა თქვა, ეფექტურობაზე, რა შეიძლება იყოს ეფექტი ასეთი ზომების გამოცემის და პრაქტიკიდან მაგალითები, როდესაც ზიანის ანაზღაურება დაეკისრა მხარეს, ანუ ეს არის ზიანი, რომელიც სასამართლო წარმოებაში წარმოადგენლის ხარჯი იქნება, თუ ნებისმიერი ხარჯი, რაც მხარემ გაწია პარალელურ წარმოებაში, ისრება მხარესათვის სისხლსამღვდელოებრივი დევნის შედეგებიც შეიძლება იყოს, თუმცა ცოტა განსხვავებულია სიტუაცია, იმიტომ რომ არბიტრაჟის მიერ არის გამოცემული ეს სასამართლო. ხო, კი, მაგრამ ანუ უტოლდება თუ არა არბიტრაჟის მიერ გამოცემული გადაწყვეტილება სასამართლო გადაწყვეტილებას იმდენზე სისხლსამღვდელოებრივი პასუხისგებლობა გამოიწვევს, ეს ბევრად უფრო სადავო არბიტრაჟის შემთხვევაში, ვიდრე სასამართლოს შემთხვევაში იურისდიქციაში. და საერთაშორისო პრაქტიკაში ამახვილებენ რამოდენიმე ფაქტორზე, იმიტომ რომ ეს არ უნდა იყოს, ანუ არბიტრაჟმა იმ წუთასვე არ უნდა გამოსცეს, ამიტომ უნდა გაითვალისწინოს გარკვეული ფაქტორები, რამდენად არის მიზანშეწონილი ამა თუ იმ ღონისძიების გამოცემა. ეს ფაქტორი არის საჭიროების ფაქტორი, რამდენად არის საჭირო, რომ გამოიცეს ეს არბიტრაჟო გადაწყვეტილება. ერთ-ერთ საქმეში, ეს იყო XIB-ის საქმე, სასამართლომ უარი თქვა, რომ საარბიტრაჟო სასამართლომ უარი თქვა და ეკმაყოფილებიდან მხარის მოთხოვნა ანთაის თვითონ ჯანქშენზე, იმიტომ რომ თქვა, რომ არანერის საფუძველი არ არსებობს იმისთვის, რომ შენ არც კი მიგიმართავს იმ სასამართლოს, რომ ემსჯელა დაგეცვა თავის სასამართლოს წინა, შეიძლება იმ სასამართლოს თვითონ ეთქვა უარი თავის იურისდიქციაზე, ხო? ანუ საჭიროება იმისა, რომ მე ვიღაცას აუგზავნო ამ ეტაპზე არ არსებობს და ამიტომ უარი უთხრა. მეორე არის ეს, რამდენად ეს არის სასწრაფო და აქაც ICC-ის საქმე, სადაც უარი ეთქვა მხარეს, იმიტომ რომ როცა დაიწყო სასამართლო წარმოება, მხარემ დროულად არ მიმართა რაღაც გარკვეული თვეების მერე, როცა სასამართლო წარმოება დასრულების ეტაპზე იყო, ხოდ მაშინ მიმართა არბიტრაჟს, რომ გამოიცი ახლა საშეის ამგზავნავი ღონისძიება და ნუ სასამართლომ თქვა, რომ როგორც ჩანს ღდიათ არ გეჩქარებოდა და არ არის ამის აუცილებლობა, რომ ეს სამართლიანობა აღდგეს ამ გზით, რომ მე გამოვცე საჭიროს ამგზავნავი ღონისძიება. და ზიანის მომენტი, რაზეც ადრეც იყო საუბარი, ეს ზიანს უნდა აყენებდეს მხარეს ამ ღონისძიების გამოუცემლობა.
ეხლა მე მინდა დაუბრუნდეს სუსუ ბოლო სლაიდი არის პირველ სცენარს, როდესაც ჩვენ გვაქვს ეს სცენარი, რომ მხარე მიმართავს არბიტრაჟს და მეორე მხარე წავიდა სასამართლოში. გარდა, ანუ რა უნდა გააკეთოს მხარემ, რომ თავი დაიცვას ერთის მხრივ მოსარჩელემ, არასასურველი სასამართლო წარმოებისგან, ხოლო მოპასუხემ არასასურველი არბიტრაჟისგან. იმიტომ რომ უზრუნყოფის სარჩელის ამგზავრების ღონისძიება არ არის პირველი და არ არის ერთადერთი, რაც მხარემ უნდა გააკეთოს. ანუ პირველი, რაზეც ჰქონდა ჩვენ საუბარი, არის რომ თუ კი მოპასუხე მიდის უცხო ქვეყნის სასამართლოში, მოსარჩელი მხარე აუცილებლად უნდა დაიცვას თავი უცხო ქვეყნის სასამართლოში და პირველი რაც უნდა თქვას არის რომ იმ სასამართლოს არ აქვს კომპეტენცია და მიუთითოს სასამართლოს ნიუ-იორკის კონვენციის მეორე მუხლზე და თქვას რომ არსებობს არბიტრაჟ შეთანხმება და ამიტომ მიმართე მხარეები არბიტრაჟში. ეს თუ არ გააკეთა სასამართლომ, შეიძლება დაკარგოს ამის უფლება და ანუ დაექვემდებაროს იმ სასამართლოს იურისდიქციას. მოპასუხემ რა უნდა ქნას, როდესაც მოსარჩელი წავიდა არბიტრაჟში და მოპასუხეს მიეშინია, რომ არბიტრაჟს არ აქვს კომპეტენცია და იურისდიქცია. ანალოგიურად მოპასუხემაც არბიტრაჟთან პირველი რაც უნდა დააყენოს, უნდა დააყენოს შეპასუხება იურისდიქციის თაობაზე. წინამდებ შემთხვევაში ჩვენი კანონის რომელი მუხლია, მეგონი 21 მუხლია, რომელიც ამბობს, რომ თუ კი არსებობს შედავების საფუძველი, საფუძველი მაშინ უნდა გაცხადდეს, თუ რა კარგავს ხა ესტოპელი, რასაც ეძახიან, ხო? სხვა შემთხვევაში დაკარგა უფლებას, რომ განაცხადო შედავება იურისდიქციის საკითხზე. მაგრამ გარდა ამისა, როცა საქართველოს ჩვენი კანონის მე-16 მუხლი თუ გახსოვთ, როდესაც არბიტრაჟი გამოიტანს გადაწყვეტილება საკუთარი იურისდიქციის შესახებ და მხარე თუ არ ეთანხმება, მხარე მაშინვე უნდა წაიღოს სასამართლოში, იმიტომ რომ ამის უფლებას კანონი აძლევს, რომ წაიღოს 30 დღის განმავლობაში სასამართლოში და ეს აუცილებლად უნდა გააკეთოს მხარემ. წინამდებ შემთხვევაში ჩემის აზრით მხარემ უნდა დაკარგოს შედავების უფლება იურისდიქციაზე, იმიტომ რომ ისევ და ისევ გამოდის, რომ მას ჰქონდა უფლება, რომელიც არ განახორციელა და დაელო და გადაწყვეტილების ბოლოს და უკვე როდესაც გამოტანილია საარბიტრაჟო გადაწყვეტილება ცნობა აღსრულების ეტაპზე იდავა ამაზე, იყო ერთი გადაწყვეტილება ქართულ პრაქტიკაში, როდესაც სასამართლოს გადაწყვეტილებიდან არ ჩანს, უბრალოდ არ ჩანს, წავიდა თუ არა, თუმცა რომ ყოფილიყო ალბათ ნახსენები იქნებოდა ფაქტი, რომ მხარეს არ გაუსაჩივრებია სასამართლოში, როდესაც არბიტრაჟმა გამოიტანა გადაწყვეტილება, რომ მას აქვს იურისდიქცია, აი იმ ეტაპზე აღარ წასულა სასამართლოში 30 დღის ვადაში, არ წავიდა, არამედ მიიყო ამ წარმოებას და მერე ბოლოში გამოიტანა გადაწყვეტილება და იქ შეედავა, ხო? ანუ ჩემი აზრით, თუ კი ნებისმიერი საფუძველი შედავებისა, ანუ და საპელაციო უარი თქვა ცნობა აღსრულებაზე, ჩემი აზრით საპელაციო, ანუ აკლია ამ საპელაციოს გადაწყვეტილებას ის მომენტი, იმის ანალიზი, რომ მხარემ უკვე გაუშვა შედავების უფლებას. საერთოდ არის გამოტოვებული ეს მომენტი. მერე რა შვებით? ხო, ახლა არბიტრაჟმა რა უნდა ქნას? ანუ როდესაც ეს შემთხვევა, როდესაც არბიტრაჟში მიმართა მოსარჩელემ და მოპასუხე წავიდა სხვა ქვეყნის სასამართლოში, უნდა დაელოდოს თუ არა არბიტრაჟი, თქვა სხვა ქვეყნის გადაწყვეტილებას, რაიმენაირად, ან ხო, სხვათა შორის არის შემთხვევები, როდესაც სასამართლო არბიტრაჟმა იმჯერა იმ აღარ მახსოვს რომელი საქმე, სადაც არბიტრაჟმა იმსჯელა იმის თაობაზე და რომ სასამართლომ გააჭიანურა, ანუ საერთოდ არ იყო ნათელი, როდის გამოცემდა სასამართლო გადაწყვეტილებას და არ ჩათვალა ვალდებულოთ, რომ არც აქვს ვალდებულება სასამართლოს ეს არბიტრაჟს, რომ დაელოდოს ამ გადაწყვეტილებას. თუმცა თუ კი ეს არის არბიტრაჟის ადგილის სასამართლო, ალბათ მანდ უფრო მეტად შეიძლება სასამართლომ, არბიტრაჟმა ცოტახანი დაელოდოს და ნახოს რა გადაწყვეტილებას გამოიტანს ადგილის სასამართლო, იმიტომ რომ მე-16 მუხშიც იმის მიხედვით მხარე შეუძლია წავიდეს სასამართლოში, არბიტრაჟს მაინც შეუძლია განაგრძოს წარმოება და მიიღოს გადაწყვეტილება დავაზე. მაგრამ ნუ ამის მაგრამ ყოველთვის ალბათ როგორც არბიტრაჟს თვალთახედიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია რომ არბიტრაჟმა მხარეებთანაც გაიაროს, ასე ვთქვათ, მხარეებსაც დაეკითხოს, ასე ვთქვათ, როგორ ჩვენიათ მხარეებს, რომ
სასამართლო არბიტრაჟ შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება კომპეტენციის შესახებ როგორც ნაწილობრივი გადაწყვეტილების სახით, ისე მერე საბოლოო გადაწყვეტილებასთან ერთად. და მე ვფიქრობ, რომ მაინც უპირიანი იმ შემთხვევაში, როდესაც შედავება არის იურისდიქციაზე, გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც იურისდიქციის საკითხი არსებით დავასთან იმდენად მჭიდრო კავშირში არ ერთი მეორის გარეშე ვთქვათ, ვერ გადაწყდება მიიღოს თალკი გადაწყვეტილება, ნაწილობრივი გადაწყვეტილება იურისდიქციის შესახებ, რომელიც უკვე იმ წუთასვე გასაჩივრობდა ამ დროს და რესურსებს დაზოგავს არბიტრაჟი მხარეებისა, როდესაც წინასწარ მიიღებს გადაწყვეტილებას იურისდიქციაზე და მარდელოდება არსებით საკითხებზეც გადაწყვეტილების მიღებას. იმისათვის რომ მხარე ვთქვათ სასამართლოს მიმართოს და მოითხოვოს სასამართლოს ინჯექსიონი, აუცილებელია რომ უკვე მეორე მხარეს მიმართული ქონდეს ვთქვათ სხვა სასამართლოსთვის, ვთქვათ ანუ ამ შემთხვევაში მე მიმართავ საქართველოს სასამართლოს რომ გამოიტანოს გადაწყვეტილება რომ მოპასუხე მხარეს აეკრძალოს გერმანიაში საჩივრის შეტანა და იმიტომ რომ თქო ჩვენ შეთანხმებული ვართ არბიტრაჟზე. თუ მე იმ ვარაუდით რომ უკვე ვთვლი რომ იმან შეიძლება დამასწროს და იქ შეიტანოს, წინასწარ სანამ შეიტანდა მე შემიძლია რომ უკვე მიმართო საქართველოს სასამართლოს. და ერთი კითხვაც აქვს, ეს თუ კლასიკურად არის საარჩელის უზრუნველყოფის ხანგრძლივობა, მე რა ვაკეთებ მაშინ, ან მე მიმართე საქართველოს სასამართლოს რომ გამოიტანე გადაწყვეტილება რომ მეორე მხარემ არ მიმართოს გერმანიის სასამართლოს, მაშინ ამას მე რაღაცა საარჩელიც უნდა დავაწია. თუ საპროცესო კანონმდებლობა წავალთ, ალბათ კი, საპროცესო კანონმდებლობა მოითხოვს საარჩელის აღძვრას. ამიტომ ან აღძრული უნდა იყოს, მაგრამ პირველ კითხოს რაც შეეხება უბრალოდ უზრუნველყოფის ღონისძიებას, ისე იმას რომ ვიბრუნდეთ, რომ საჭიროა დაასაბუთო საჭიროება, სასწრაფოება, სავალდებულობა, ანუ საჭიროება ამ ყველაფერს, რამდენად შესაძლებელი იქნება ამის დასაბუთება, როდესაც არ არის შეტანილი სარჩელი, ან თეორიულად იმას მსჯელობა შეიძლება წავიდეს, ხოლმე შეიძლება არ წავიდეს, ალბათ ძართული იქნება მაგის. თუ სწავით კითხები თუ არ შემატარ. აზრით სითი არის ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი, როდესაც ხარები იღებენ გადაწყვეტილებას, თანხდებიან არბიტრაჟზე და არბიტრაჟ დათმას აკეთებენ. ხო, ანუ ეს გამოდის რომ ხარეთა თანხმობის გარეშე ცვლის არბიტრაჟი სამწუხაროდ ის კეისი არის. ხო, ანუ მაგის ის იქიდან გამომდინარე რომ არბიტრაჟის შეთანხმების ამოსავალი წერტილი მხარეთების ავტონომიური მხარეთა შეთანხმება, თუ მხარეები შეთანხმებულები იყვნენ რაღაცა სიტიზე, მათ მოლოდინი ჰქონდათ რომ სიტი განსაზღვროს რეჟიმს, ხო, მოქმედ სამართალს, ხო, ლექსა, ხო. აქედან გამომდინარე ამის უცხოთ შეცვლა რამდენად მიზანშეწონილია ტრიბუნალ მადგეს და შეცვლა მხარეთა ნების გარეშე. ცოტა ანუ მაშინ როდესაც თუ კი ეს რაღაც ტექნიკური ბარიერები არ არის აუცილებელი სიტი შეცვლა, შეიძლება ვენიუ შეცვლა, უბრალოდ სხვაგან ჩატარო ჰიერინგები, ეს არის უფრო კონცეფცია, იურიდიული ის არის, ხო? არ ვიცი, ეს არის ჩემი პირველადი ეს თქო მოსაზრება, ფრედერიკს რა როგორ მიაჩნია, მეტად გამოცდილია და შეიძლება თქვა იცოდეს ამ შემთხვევაში შესახებ, ან უფრო გვითხრას ის შემთხვევა, სადაც შეიძლება გამართლებული იყოს სიტი შეცვლა არბიტრაჟის მიერ. მე ვფიქრობ, რომ ეს